საストუროებში მდგომარეობა ნორმალურია, კვების მხრივ არანაირი შეფერხება არ აქვს. ადგილობრივი თანამშრომლები უკვე და ტრეინინგი გაიარეს და შესანიშნავად ართმევენ თავს დაგისრებულ მოვალეობებს. პოლიცია ადგილზეა, მობილიზებულია. ჩვენი მოქალაქეების გადმოყვანის პროცესში მონაწილეობენ. ანაკლიაში და მესიაში არის უკვე 5 საკარანტინო სივრცე. 2 ანაკლიაში, 1 განმუხურში და 2 მესიაში. გუშინ ტრენინგები ჩაუტარდათ ყველას, ვისაც საჭიროებდა. პირობები არის იდეალური, ჯერჯერობით პრობლემები არ არის არანაირი.